ორივე დღეს ეს ქალბატონი ბრძანების პილოტი გვესაუბრება ოფიციალური ტონით, ჩვენ ასეთი დირექტორი ყავდა 8 წელიწადი და ძლივს გავძილეთ, აღარ გვინდა ასეთი დირექტორი. ნამდვილად აღარ გვინდა. სასწავლო წლის ბოლომდე ნანას უფლება ჰქონდა ასე შეფირდა რესურს ცენტრი, რომ ვერამის შეეხებოდა. მაგრამ დღეს იმანაც გადასთქვა ეს სიტყვები და თქვა მე ეგრე არ მითქვი. დირექტორების გამოცდები არ არის დასრულებული, ხელმეორედ გამოცხადდა და ეს ქალი კიდევ ღებულობს მონაწილეობას. ნამდვილად მაგას ვიღაცა უმაგრებს ზურგს და ის არიცის, რომ ამხელა კოლექტივი უმაგრებს ქალბატონ ნანა დათაშვილს. ადამიანის მოსვლას პიროვნულად კი არ ვაპროტესტებ კაცო, მე არანაირი პიროვნული ამ ადამიანს არ ვიცნობ. უბრალოდ აი იმ კანონიერების ფორმას ვაპროტესტებ მე, რომელიც რომ აი მაგალითად იმაში ჩანს, რა ქვია, თვითონ აი პროცესში გამოჩნდა. ნანა დათაშვილი 11 თვის განმავლობაში თუ ასრულებდა მოვალეობას ხელფასის გარეშე, დირექტორის ხელფასის ვერ ღებულობდა. განახორციელა ძალიან ბევრი პროექტი. ვენახებრით დროებით დაინიშნა ახალი დირექტორი მოგვევლინა დღეს მოულოდნელად და ჩვენთვის ეს იყო ძალიან გასაკვირი და ძალიან მიუღებელი ფორმა. ეს რაღაც საგანგებო ის არის. პროცესი მიმდინარეობს, საგანგებო პროცესი მიმდინარეობს. ეს ადამიანი პირველ დღესვე ისეთი ოფიციალური ტონით მოვიდა, რომ ფიქრობ თუ ვიღაცის ზურგი აქვს.